ახალი წლის სარტყელასი მუსიკალურ გოლს იღებს ახალწლო აქციაში ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები მონაწილეობენ ფლეშმობზე ზაზაურაშვილი და გოჩა კაპანაძე მუშაობენ პროექტში 1000-მდე ქართველი ხელოვანია ჩართული თბილისის სხვადასხვა ადგილებში კლიპის გადაღებებს ჩვენი გადამყები ჯგუფიც დაესწრო ახალ წელს ყველა ერთად ერთი განწყობით და ემოციით ერთი სიმღერის ირგვლივ ერთიანდება. მომღერლები, მსახიობები და საზოგადოებისთვის ნაცნობი სახეები ცნობილი სიმღერის ფიფქების რიმეიქს ასრულებენ. კვარზე ტივით გასეირნება რეჟისორის თქმით, ვიდეო რგოლში მთავარ ადგილს დაიკავებს. ძველი და ახალი თაობის შემსრულებლები 2015 წელს ნაცნობი მელოდიის ახალ ვერსიას შემოგვთავაზეთ. დაიანს ლამაზ კლიპს, რომელიც ეძღვნება ჩვენს საყვარლის სამშობლოს, საქართველოს, ჩვენს ქართველებს და ბედნიერი ვარ მართლაც, რომ მე დღესობით ვიმყოფებოდი თბილისში და მოვხვდი აი ამ გადაღებაზე. ყოველწლიურად დარწმუნებული ვარ, ყველა არხზე, ყველა ტელევიზიით, ყველა სახლში ეს სიმღერა ჟღერს. ეს არის ფიფქები ცივა და ფიფქები მღერიან. ძალიან ლამაზი მელოდია, დარწმუნებული ვარ, კარგი კლიპი გამოვა, მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მასში იღებენ ისეთი ადამიანები მონაწილეობას, რომლებიც შეიძლება ყოველდღურად არჩანან ეკრანზე, მაგრამ ჩვენთვის საზოგადოებისთვის ძალიან დასაფასებელი და ძალიან საყვარელი პიროვნებები არიან. საახალწლო განწყობის შესაქმნელად რეჟისორმა თბილისის ძველი უბნები გადასაღებ მოედნა აქცია. არტ პალასმა სხვადასხვა თაობის არტისტები გააერთიანა. განწყობა შესანიშნავი და ეს აუცილებლიც არის. იმიტომ რომ ყოველთვის გვქარი ახალი წელი, იმიტომ რომ ახალ წელს მოაქვს ახალი სურვილები, ახალი გონია რომ შესანიშნავად წავა ცხოვრება, ეს მომავლის დიდი იმედია ახალი წელი. მუსიკალურ გოლს ფლეშმობის სახე ექნება, რომელშიც ქორეოგრაფიული ანსამბლები და მოყვარული მოცეკვავები მონაწილეობენ. სინქრონულ მოძრაობაში შესრულებული ნომრები კლიპისთვის სპეციალურად დაიდგა. ფიქრობ რომ ძალიან დინამიური წინა საახალწლო კეთილი დღესასწაულო განწყობა სუპერჩენ მოედანზეც და საბოლოო ჯამში კლიპშიც ეს განწყობა დარჩება. დიდი სიამოვნები გავთავაზე ჩვენ ამაში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ აუცილებელია რომ ხალხი გაერთიანდეს, აქედან გამომდინარე ძალიან სასიამოვნოა გასული ღონისძიებები. არტ პალას რეკორდსის საახალწლო კლიპზე მუშაობა რამდენიმე დღეში დასრულდება, მისი ნახვა კი მაყურებელს უკვე დეკემბრის ბოლოდან შეიძლება.